შატალოა, მოდით, მოდით. ბავშვებო ხო გახსოვთ რა კლასი ვიყავით, ყველა ჩვენ გვაძავდა პატარა საშუალო დიდი, შატალო ბიბი, ყველა თუ მივდივარ ჩვენ თვითონ მივაგნებთ, არ გვინდა გიდი, მოსწავლის ვიდი, კლასიკურ სურათს ვპრივავდით, არასდროს თვლიდით, საერთოდ თვლიდით, ეს სიმართლეა და არ არის მითი. წავედით დალაგდა მგონი გრაფიტი, დავტოვეთ ქალაქი ხიდი, სიჩქარე დაბალი გოგოს გვაქრიდი, არ იყო გეგმა, გლობუსი ბათუმს ენდომ დავადეთ იტი, ქართობის პიკი. მოქმედის დაწერით მანდატურს ვყიდით, ჩვენ თავზე ვიღებდით, არავის ვყიდით, ამით მასწავლებლებს ნერვებს ვუშიდით, სულ მხიარულები პოზიტივს ვცვლიდით. ბიჭები ავტომატს ვაყენებთ ტვერს, ისტორიას არ ვწერთ, ის აგებს წერს, გზაში ვერთობით ძალიან ბევრს, ვნახოთ აბა ეს შატალო რას მოგცემს. ხო თუ დრო შატალო გააბრაზებს ბევრს, ქაოსია სკოლაში ჩემი დამწერს, მშვიდობაზე დაგეგმავ ყველას ეკრევს, რა კლასია ესეთი რომ ვიკლავენ ნერვს. ჩვენ ვართ ლიდერი ჭკვიანი მოგიჯობ კლასი, მასწავლებლებს ხოლმე უფლებაში ვყავდით, ზიკეთით ყოველთვის ერთმანეთს ვგავდით, რაც გქონდა ვიყავდით და ერთად ვჭამდით. აჰა, კლასი ძალიან მარტივი ხუმე, კლასი თუ გასა დარდი, მოდით აქ, ჩვენ ვართ ბავშვებო განძი, ეგრევე მთავრდება დარდი, როცა ისმის ჩვენ. გვაბედნიერებს როცა ერთად დავა ჩვენ. არასოდეს არ მორჩება სიტყვა ჩვენ. არ გაცვლით არავისთან, კლასებს არ გავცვლით არავისთან, ერთად თუ არა ვართ მაშინ აბა ვისთან. მთელი კლასი ქალაქ გარეთ მანდატური გაგიჟ.